ისეთი საჩქარია, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი განსახლების მერე ჩვენი ვალდებულება შეგიქმნათ საარსებო წყარო დაგასაქმოთ. სახელმწიფო დევნილ მოსახლეობას დავალოთ. იმოცათ ბატონო როინ ერთმა მშვიდობაში მოგახმაროთ და მრავალი სიკეთე შეგიქმნათ. დიდი მადლობა ხალხო. იმოცათ. სახელმწიფო მხრიდან განსახლებულ დევნილებს სასოფლო-სამეურნეო საქმიანობის წარმოწყების და არსებული საქმიანობის გაფართოების მიზნით მინიტრაქტორები გადავეცით. სახელმწიფო აქტიურად ზრუნავს დევნილი მოსახლეობის დასაქმებაზე. დევნილთა სააგენტომ საარსებო წყაროების მიმართულებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში 4-ზე მეტი დევნილი ბენეფიციარი დააფინანსა. დღეს 13 დევნილ ოჯახს გადაეცათ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების ტრაქტორები. აღნიშნული ტრაქტორები გააუმჯობესებს მათ ყოველდღიურ ყოფაცხოვრებას, გაუჩნდება შემოსავლის წყარო. მონაწილეობა მივიღე დევნილთა სააგენტოს საგრანტო კონკურსში, რომელშიც გავიმარჯვე და გადმომეცა ტრაქტორი, რომელიც ჩემ ოჯახს ნამდვილად გამოადგება და შეუმსუბუქებს შრომას.